საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე პატიმართა წამების ფაქტს გამოეხმაურა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე საზოგადოებას გლდანის მერვე საპყრობილეში პატიმართა წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტების შემსწავლელი სპეციალური კომისიის შექმნისკენ მოუწოდებს. როგორც ილია მეორემ საპატრიარქოში საგანგებო ბრიფინგზე ბრძანა, მედია საშუალებებით ვრცელდება შემაძრწუნებელი ფაქტები, რაც ხდება ციხეებში. ვრცელდება შემაძრწუნებელი ფაქტები, რაც ხდება ჩვენს ციხეებში. ჩვენ გმობთ ამას და მივმართავთ საზოგადოებას, რომ შეიქმნა სათანადო კომისია, რომელიც გამოიძიებს ამ ფაქტებს და ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ დაცული იყოს პატიმრების უფლებები. ჩვენ ძალიან წუხვართ, რომ საქართველოში ხდება მსგავსი ფაქტები.